Salam și dobi să apărți la prietări și e cronica lua sălăță. Salam și dobi să. Საქართველოს წას მხოლოდ სანქციებისაგან თავისუფალი რუსული ავიაკომპანიებისთვის გახსნის. მუშაობის დონე ისტორიულ მინიმუმზეა, საქსტატის მორიგი კვლევა და ექსპერტების პროგნოზი. საერთაშორისო ბაზრის მოთხოვნილება ქართულ ნაწარმზე და გაზრდილი საგარეო სავაჭრო ბრუნვა, რა შედეგებს აჩვენებს ახალი სტატისტიკა. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ისლანდიაში აირაკლი ღარიბაშვილი ევროპის საბჭოს სახელმწიფოებისა და მთავრობების მეთაურების სამიტში მიიღებს მონაწილეობას. ქრონიკა რეიკიავიკიდან. ეგრეთ წოდებული კოლცენტრების სკანდალი და გიორგი ვაშაძის ალტერნატიული გამოძიება სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერი ისევ იმუქრება. Ქვეყნის ისტორიის შემდეგ ლევან ბერძენიშვილი ბიძინა ივანიშვილის ქველმოქმედების ისტორიას ამახინჯებს. Ფონდ ქართულის გამგეობის თავმჯდომარე ვრცელ წერილს აქვეყნებს. Საქართველოს ცაზე სანქცირებული რუსული თვითმფრინავები არ დაიშვება. Სახელმწიფოს პრინციპი უცვლელია, მთავრობა კიდევ ერთხელ განმარტავს. Რა სხვაობაა პოლიტიკურ და ეკონომიკურ პოზიციებში? Opoziția Putinis gadațcotileba și iseu cartului oținebis pasuhism gheblobas ezeps. Levan Puchu a guierte, băbir da prieteri și Levan aviații se rând musa agentom. Rusetean, ganți hadebe bucoe miro, tu ariți snobili rodișe struldeba piroeli reisi. Უკვე ცნობილია, რომ Azimut Airlines საქართველოს მიმართულებით 17 მაისს გამოფრინდება. Ეს არის პირველი ავიაკომპანია, რომლის განაცხადით სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ დააკმაყოფილა, ანუ სააგენტო მიიჩნია, რომ ამ ავიაკომპანიას დოკუმენტაცია წესრიგში აქვს და მას არ შეხებია საერთაშორისო სანქციები. Გარდა ამ კონკრეტული ავიაკომპანიისა, სამოქალაქო ავიაციის სააგენტოში შესულია კიდევ 4 ავიაკომპანიის მოთხოვნა. სააგენტო სავარაუდოდ ხვალდა ასრულებს განაცხადების შესწავლას და დიდი ალბათობით ხვალვე გახდება ცნობილი, რომელი კომპანიები გადმოკვეთენ საქართველოს საჰაერო სივრცეს ხანგრძლივი შეზღუდვის შემდეგ. Ცნობილია, რომ რუსულ ავიაკომპანიებთან ერთად რუსეთის მიმართულებით ფრენის სურვილი ქართულმა Georgian Airways-მაც გამოთქვა. Ფრენის განრიგში კი ჯერჯერობით ცვლილებები არასახულა. Ეს არის განრიგი, რომელიც საქართველოს საერთაშორისო აეროპორტებიდან საჰაერო რეისების მიმართულებას ასახავს. Ამ გრაფაში ჯერ არ იძებნება რუსეთის დედაქალაქიდან ჩვენი მიმართულებით ან პირიქით საქართველოდან რუსეთში ავიაშეტყობინების განახლება. Არადა რუსულმა ავიაკომპანიებმა თბილისის რეისების შესრულების მოთხოვნით უკვე მიმართეს. ერთი დააკმაყოფილეს, მაგრამ სამოქალაქო ავიაციის სააგენტო ახლა სხვა განაცხადების შესწავლის პროცესშია, რომ ჩვენიცა სანქცირებულმა რუსულმა ბორტებმა ვერ გადმოკვეთონ. ხუთი ავიაკომპანიის განაცხადია შემოსული, ერთ-ერთი ავიაკომპანია კომპანიის განაცხადის შესწავლა უკვე დასრულდა. Ეს გახლავთ Azimut Airlines-ი, რომელიც უკვე 17 მაისიდან შეძლებს ფრენების შესრულებას. აღნიშნული ნებართვა დღეს გაიცა საქართველოს სამოქალაქო ავიაციის აგენტოს მხრიდან. Საქართველოს სამივე საერთაშორისო აეროპორტიდან ფრენების შესრულება მხოლოდ იმ ავიაკომპანიების მიერ და იმ ბორტებით, რომლებიც არ არიან სანქცირებულთა სიაში. მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის გამო ქსურს კიდევ ერთხელ განვარტოთ. გადაწყვეტილება ვრცელდება საქართველოს ყველა საერთაშორისო აეროპორტზე. Სანამ ორ ქვეყანას შორის ავიაშეტყობინება კანონიერად და საერთაშორისოდ დღეს მიღებული პრაქტიკის მიხედვით აღდგება, სამთავრობო გუნდი კიდევ ერთხელ აცხადებს, რომ საქართველო არ არღვევს დადგენილ სანქციებს და საერთაშორისო თანამეგობრობის წინაშე აღებულ ვალდებულებებს ასრულებს. ერთია პოლიტიკური ნაწილი, სადაც აგვისტოს ომის შემდეგ მთავრობის პოლიტიკა უკომპრომისოა, მეორე კი კომერციული. ეკონომიკური თვალსაზრისით საქართველო ავიამიმოსვლის აღდგენის შემდეგ წლიურად 300-დან 400 მილიონ დოლარამდე შემოსავალს ელოდება. Ჩვენ მივიღეთ მომართვები გასული კვირის ბოლოს, ანუ გადაწყვეტილების მიღებისთანავე რამდენიმე ავიაკომპანიისგან, მათ შორის ქართული ავიაკომპანიისგან. 2008 წელს საქართველოს ჰქონდა ფართომასშტაბიანი ომი რუსეთთან, რუსეთის ოკუპაცია, რუსეთი რჩება ოკუპანტად. პოლიტიკურ ნაწილში ჩვენ ვართ ძალიან კაფიოდ, უკომპრომისოები დიპლომატიური ურთიერთობების კუთხით, იმიტომ რომ ოკუპაცია კვლავ ჩვენ ურთიერთობებში არის პრობლემა. Რაც შეეხება კომერციულ ნაწილში, აქაც ვარ თანმიმდევრული. საქართველო პირნათლად ასრულებს ყველა იმ ვალდებულებას, რომელიც საერთაშორისო თანამეგობრობის წინაშე აიღო. Არცერთი შემთხვევა არ არსებობს, რომ ვინმეს ჩვენი ქვეყნის საშუალებით თავი აერიდებინა სანქციებისთვის. Რუსეთის პირველი პირის ერთპიროვნულ გადაწყვეტილებას, რომ საქართველო წინ უნდა აღუდგეს ოპოზიცია, ამაში დარწმუნებულია. Კიდევ ერთხელ იმეორებენ, რომ პუტინის პროვოკაციული ნაბიჯი საქართველოს საერთაშორისო იმიჯს ლახავს. ამიტომ ხელისუფლებამ მოსკოვსა და თბილისს შორის პირდაპირ ავიამიმოსვლა არ უნდა დაუშვას.
Ის ფაქტი, რომ რუსეთი დადებითად აფასებს ჩვენ საგარეო პოლიტიკას, არის ძალიან ცუდი და შემაღალ შემაშფოთებელი. ამიტომ თუ რამე უნდა გააკეთოს ჩვენ მთავრობა, ეს არის კაფიო პროევროპული ნაბიჯები გადადგას. ეს არის სახელმწიფო, რომელსაც ოკუპირებული აქვს საქართველოს ტერიტორიის 20% და თბილისიდან 20 წუთის სავალზე დგას ტანკით. აი ამ ქვეყანასთან პირდაპირ ფრენის აღდგენას ახლა ასაღებენ როგორც რაღაც ჰუმანიტარულ გადაწყვეტილებას. Ranabijits ar unda gadadgas Rusetma Sakartvelos adgili Evrokavshirshia. Ase martvel gunchi pikroben. Sakhelisuflebo gunchi dartsmunebulebi arian rom Rusetis kvedebebis sapasokhot Sakartvelom Evrokavshiris tsevri kveqnis statusi unda miigos. Rats ar unda igos Sakartvelo Evropuli ojakhisken mimavali kursidan gadakhvevas arapirebs. Tselze metia chvenma sakmenobam daamtkitsa rom chven vart ert-erti qvelaze ketilsindisieri shemsrulebeli saertashoriso sanktsiebisa. Და უზრუნველყოფს სრულად, რომ საქართველოს ტერიტორია არ იქნას გამოყენებული სანქციების გვერდის ავლისთვის. იმ პირობებში, როდესაც რუსეთმა სანქცია მოუხსნა ქართველებს, ახლა საქართველოს ხელისუფლებამ თავად დაუწესოს სანქცია ქართველებს. Ну, ეს აბსურდია ხა, როცა უცხოელები ამაზე საუბრობენ, ეს გასაგებია, ისინი მოქმედებენ საკუთარი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, მაგრამ როდესაც ქართველები, ქართველი პოლიტიკოსები ამ რიტორიკით საუბრობენ და ამ არგუმენტაციით საუბრობენ, ეს აჩვენებს ზუსტად, რომ არანაირი შემხებლობა და კავშირი აღარ აქვთ მათ საკუთარ ამომრჩევლთანაც კი და მათ ინტერესებთან. ის რასაც ოპოზიცია ითხოვს არის საკუთარი ქვეყნის და საკუთარი ხალხის წინააღმდეგ მიმართული ნაბიჯი. ისინი პრაქტიკულად ჩვენ ხელისუფლებას გთხოვენ რომ დავასანქცირებთ ჩვენი მოქალაქეები. ეს არის სიგნალი ასევე ევროკავშირის და ევროპელი პოლიტიკოსების მიმართ. ნებისმიერი გადავადება საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების პროცესში რა თქმა უნდა ზრდის რისკებს და გამოწვევებს საქართველოსთვის და ბუნებრივია ააქტიურებს რუსეთის ფედერაციის გადაწყვეტილებებს. იმ დიდი ოდენობიდან გამომდინარე ჩვენი მოქალაქეებისა, რომლებიც რუსეთის ფედერაციაში კვლავ ცხოვრობენ, ეს შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი მოქალაქეებისთვის სამართლიან და სასიკეთო გადაწყვეტილებად შეფასდეს. მთავარი არის ასევე ის, რომ ამ გადაწყვეტილების აღსრულების პროცესში ჩვენ დავიცვათ ის სანქციები, რომლებიც მოქმედებს. შეერთებული შტატების საელჩო საქართველოსში მოვლენებს აგვირდება. დიპლომატი დეგნანი მიიჩნევს, რომ უფრო ადეკვატური რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების დამოუკიდებლობის აღიარების უკან წაღება და ჩვენი ქვეყნიდან საკუთარი ჯარების გაყვანა იქნებოდა. ეს ყველაფერი კი იმ ფონზე, როცა დეგნანისთვის ელიზაბეთ რუთის 4 წლის წინანდელმა მოწოდებებმა საქტუალობა დაკარგა. მაშინ დიპლომატი კრემლს საქართველოსთვის სავიზო რეჟიმის გაუქმებისკენ მოუწოდებდა და შეკითხა, რა პერსპექტივა აქვს შეერთებულ შტატებში ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების უვიზო მიმოსვლას. Პირდაპირ ფრენებთან დაკავშირებით გარკვეული პერიოდი მიმდინარეობდა მუშაობა. ეს არის კომერციული ავიახაზების გადასაწყვეტი და ამას მხარს დავუჭერთ ჩვენც, ისევე როგორც საქართველოს მთავრობა. რაც შეეხება რუსეთთან ფრენების აღდგენის საკითხს, რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებით ქართულ ხალხს აქვს შეშფოთება, იმიტომ რომ ჩნდება კითხვები, თუ რატომ მოხდა ეს ახლა, რატომ ასეც უქრებს პუტინი ქართულ ხალხს მაშინ, როდესაც უფრო მნიშვნელოვანი იქნებოდა საქართველოს მოსახლეობისთვის, რომ მან გაიყვანოს ჯარები საქართველოს ტერიტორიიდან და შეასრულოს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება და უკან წაიღოს აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის აღიარება. 2019 წელთან მიმართებაში სხვაობა, რომ რუსეთი კიდევ ერთხელ შეიჭრა უკრაინაში და გააჩაღა სასტიკი სისხლიანი ომი, დახოცა ბავშვები, მშვიდობიანი მოქალაქეები. ეს არის ნამდვილად უპრეცედენტო შეჭრა, რომელიც მიმართულია მეზობელი ქვეყნის განადგურებისკენ. ეს არის ყველაზე დიდი სხვაობა. გაუგებარია, რატომ უნდა იყოს მისასალმებელი ასეთი ჟესტი საჩუქარი, ისეთი სასტიკი აგრესორისგან, როგორიც რუსეთია. განკარგულება, რომელიც რუსულ ავიაკომპანიებს საქართველოში ფრენას უგრძელავდა, რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტმა გასულ კვირას გამოსცა. ამავე განკარგულებით საქართველოს მოქალაქეებს რუსეთთან ისევ რუსეთის მხრიდან დაწესებული სავიზო რეჟიმიც გააუქმდათ. ნაციონალურ მოძრაობას წარსული შეხსენება ისევ დასჭირდა. ამ პოლიტიკურმა ძალამ აგვისტოს ომის შემდეგ რუსი ტურისტებისთვის საზღვარი თავად გახსნა. ახლა კი პუტინის მიერ სამხრივად არსებული შეზღუდვის მოხსნა საქართველოს ხელისუფლების დანაშაულად წარმოაჩენს. თუმცა რა სხვაობა იყო მაშინდელ და ახლანდელ ვითარებას შორის, რატომ იყო მაშინ ეკონომიკური სარგებელი არგუმენტი და არ არის ახლა? ამ კითხვებზე პასუხი ცხადია, რადიკალებისაგან კვლავ უპასუხოდ დარჩა. საბა ხვიჩია მათი ორმაგი სტანდარტის შესახებ. გამოდივარ ახალ ინიციატივით, რომ ცალმხრივად გავაუქმოთ სავიზო რეჟიმი რუსეთთან.
2008 წლის ომის შემდეგ რუსეთთან სავიზო რეჟიმის სამხრივად გაუქმების ინიციატივამ მეშვიდე მოწვევის პარლამენტის მკუხარი აპლოდისმენტი დაიმსახურა. ქართულ ბიზნესში რუსული ინვესტიციების შემოტანას და რუსი ტურისტების შემოდინებას ტაშს უკრავდა ყველა, ვინც დღეს რუსეთის მიერ საქართველოს მოქალაქეებისთვის ვიზების გაუქმების გადაწყვეტილებას ეწინააღმდეგება. Ნებისმიერი ინვესტიცია კაპიტალის საქართველოში არის მისასალმებელი, ფულის ასე ვთქვათ, სუნი არ უდის. Როგორც ჩანს, ნაციონალურ მოძრაობას ყნოსვა 2023 წლის 10 მაისს დაუბრუნდა, როდესაც რუსეთმა საქართველოს მოქალაქეებისთვის ვიზების გაუქმების გადაწყვეტილება მიიღო. ლევან ბეჟაშვილი გულისხმობს, რომ რუსეთი უკრაინაში ომის დანაშაულს ჩადის, თუმცა მას შემდეგ, რაც ლევან ბეჟაშვილს შევახსენეთ, რომ რუსეთმა უკრაინაში ომის დაწყებამდე ომის დანაშაულები ჯერ საქართველოში ჩაიდინა, დეპუტატმა კითხვებზე პასუხების გაცემა აღარ ისურვა. კითხვას თინა ბოკუჩავაც გაექცა. ნაციონალური მოძრაობის წევრი წარსულის გახსენებამ იმდენად გააღიზიანა, რომ პარლამენტი ის აკრედიტაციის შეწყვეტით დაგვემუქრა. Რუსეთის სახელმწიფოს დანაშაულების პოდიში, აი ომის დანაშაულები გამოიყვეთა საქართველოს მისამართით, ხო? 2008 წელს ამ აქედან ატრიფსია, ასე იგი პოდიში. გოგამსეთ პასუხი რა მაგრამ ანუ შეუძლებელია ხო პასუხსემ და მაწყვეტინე. აი, იმიტომ რომ სხვა არ გინდა პასუხის მოსმენა. მართლ პარტიაში რადიკალური ოპოზიციის ორმაგ სტანდარტებს კარგად იცნობენ. ხელისუფლებაში ამბობენ, რომ 2012 წლის გადაწყვეტილება პირად ინტერესებზე იყო მორგებული, რომლითაც საქართველო დაზარალდა, რუსეთმა კი დიდი სარგებელი მიიღო. როდესაც ინტერესები მხოლოდ პირადად სააკაშვილს ეხება, რომ იგი შეხვედრაზე უნდა წასულიყო ობამასთან და ეს შეხვედრა მიიღო, სარაზროდ დასაკვირველია კიდევ ერთხელ დავწმუნდი, რომ არათუ ორმაგ სტანდარტს აქვს ადგილი, არამედ საერთოდ უსტანდარტობას აქვს ადგილი, ადამიანების ხუშტურებს თანაგვაქვს საქმე და დამაზიანებელი გადაწყვეტილება იყო, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დამაზიანებელი გადაწყვეტილება, ისე რომ რუსეთის ფედერაციამ თავისი აისრულა და საქართველოს ამისგან ვერაფერი ვერ მიიღო. დაშლის პირას მყოფი პარტიის ორმაგი სტანდარტი არც ოპოზიციის ნაწილისთვის აღმოჩნდა უცხო. პარტია გირჩში უკვე არაერთხელ შეამჩნიეს, რომ ნაციონალური მოძრაობა საკუთარ წარსულს ხშირად ემიჯნება. ნაბიჯები კი, რომელსაც რადიკალური ოპოზიცია დგამს, გირჩისთვის არათანმიმდევრულია. ზოგადად ნაცმოძრაობა ხშირად ემიჯნება ბევრ საკითხში საკუთარ წარსულს. ეს არ არის პირველად ასეთი შემთხვევა, ხშირ შემთხვევაში პოზიტიურ ნაწილშიც კი ემიჯნებიან. რადიკალურ ოპოზიციას წარსულის შეახსენა ექსპერტმა ამირან სალუქვაძემაც. რიტორიკული კითხვა მანაც დასვა 2012 წელს ტაშს ვინ და რაზე უკრავდა. პრეზიდენტ სააკაშვილის საპარლამენტო გამოსვლა, რომელიც 2012 წლით თარიღდება, ერთ-ერთი პირდაპირი მტკიცებულება იმის, თუ როგორ ეტრფოდა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება კრემლსა და რუსეთს. 2012 წელს მთელმა პარლამენტმა, მთელმა მთავრობამ სააკაშვილის ტაში დაუკრა საქართველოს მიერ რუსეთის მოქალაქეებისთვის ვიზების გაუქმებას და დღეს რუსეთის მიერ საქართველოს მოქალაქეებისთვის ვიზების გაუქმებას ეწინააღმდეგებიან. ანუ საკუთარი მოქალაქეებისთვის ვიზების გაუქმებას ეწინააღმდეგებიან და რუსებისთვის, რუსეთის მოქალაქეებისთვის ვიზების გაუქმებას ტაშს უკრავთ. Ну, სრული абсурдია ახლა, ამ თუ ვისაბოლებენ, არ ვიცი. კითხვაზე, რატომ შეხვდნენ აღფრთოვანებით 2012 წელს რუსეთთან სავიზო რეჟიმის გაუქმებას ის ადამიანები, რომლებიც დღეს საქართველოს მოქალაქეებისთვის ვიზების გაუქმების გადაწყვეტილებას ეწინააღმდეგებიან, პასუხს რადიკალურ ოპოზიციაში ყველა გაურბის. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ისლანდიაში აირაკლი ღარიბაშვილი ევროპის საბჭოს სახელმწიფოებისა და მთავრობების მეთაურების სამიტში მიიღებს მონაწილეობას. დელეგაციის შემადგენლობაში საგარეო საქმეთა მინისტრი და მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი არიან. 74 წლიანი ისტორიის განმავლობაში ევროპის საბჭო ლიდერების დონეზე სამიტისთვის მეოთხედ ემზადება. მიზეზი უკრაინაში ომია და შედეგად შეცვლილი ვითარება. რეიკიავიკის სამიტმა დეკლარაციაც უნდა მიიღოს და ლიდერები აცხადებენ, რომ საერთაშორისო ერთობის დემონსტრირებისათვის მიმდინარე კვირა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იქნება. ქეთი ქარდავა გვერდება ისლანდიიდან.
მოგესალმებით ყინულის მიწიდან, უკიდურესი ჩრდილოეთიდან, ასეთი მასშტაბის ღონისძიება ისლანდიის დედაქალაქში კარგახანია არ გამართულა. შეხვედრის მნიშვნელობიდან გამომდინარე, ყურადღების ეპიცენტრში რეიკიავიკი ბოლოს იყო 37 წლის წინ, როდესაც რეიგანი გორბაჩოვს შეხვდა 1986 წელს. Ახლა უკვე დელეგაციები იკრიბებიან რეიკიავიკში, 16-17 მაისი იქნება ერთ-ერთი ყველაზე დიდი პლატფორმა, იმის სათქმელად, რომ საერთაშორისო საზოგადოება უნდა იდგეს ერთად და ერთად გაუმკლავდნენ იმ გამოწვევებს, რომელიც შექმნა რუსეთის ფედერაციამ, დაიცვან დემოკრატია, ადამიანის უფლებები და კანონის უზენაესობა. საქართველოს პრემიერ-მინისტრი დელეგაციასთან ერთად უკვე იმყოფება რეიკიავიკში, მთავრობის მეთაური სიტყვით მიმართავს ამ ღონისძიებას. უკრაინის გარდა, ეს მთავარი თემა, მაგრამ უკრაინის გარდა იქნება სხვა თემებიც. ჩვენ ველოდებით რეიკიავიკის პოლიტიკურ დეკლარაციას. ეს სამიტი ამით შევა ისტორიაში, სადაც აუცილებლად იქნება, როგორც გაზაფხულის სესიაზე ჩვენ გვითხრეს, ჩანაწერი საქართველოს შესახებ, ვინაიდან ომის შემდგომ მიღებულ ყველა რეზოლუციაში ევროსაბჭო მოუწოდებდა რუსეთის ფედერაციას და მოუწოდებს დღესაც, რომ დატოვოს რუსეთის საოკუპაციო ჯარებმა საქართველოს მთელი ტერიტორია და ლტოლვილები დაუბრუნდნენ საკუთარ სახლებს. Იქნება საუბარი ასევე იმ ნაბიჯებზე, რაც უნდა გადაიდგას იმისათვის, რომ ნომერ პირველი პრობლემა ახლა გადაიჭრას, ეს არის უკრაინაში ომის დასრულება. დღეს ამ ღონისძიების მნიშვნელობაზე კომენტარი გააკეთა ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა. შეკრებილია 46 წევრი ქვეყნის ლიდერი, 9-ზე მეტი დელეგატი, 5 სახელმწიფო, რომლებსაც აქვს დამკვირვებლის სტატუსი, შეერთებული შტატები, კანადა, იაპონია, ვატიკანი, მექსიკა და ასევე ევროკავშირი, გაერო და ეუთო. Reykjavik-ში, Სეულსა და ჰიროსიმაში ჩვენ გვექნება მსოფლიოსთვის ძლიერი გზავნილი და ეს გზავნილია ევროპული თანამეგობრობის ერთობა. ევროკავშირი არის ღირებულებების კავშირი, მოწოდებულია სტაბილურობისთვის და მშვიდობისთვის, აყვავებისთვის და გვსურს ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან გავაძლიეროთ ჩვენი გავლენა. ჩვენ ყველამ ვიცით ღირებულებების სტრატეგიული მნიშვნელობა. Ახლა დროა ძლიერი პარტნიორობის. ევროკავშირი და ევროსაბჭო არიან მჭიდროდ დაკავშირებული. ევროკავშირის წევრები არიან ევროსაბჭოს წევრები. გვაერთიანებს დემოკრატია, ადამიანის უფლებები. Ევროკავშირი და ევროსაბჭო კიდევ უფრო მეტად მჭიდროდ იმუშავებენ იმისთვის, რომ ჩვენი კონტინენტი უფრო სტაბილური იყოს. Ამავე პრესკონფერენციაზე ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა დაადასტურა იმის შესახებ ინფორმაცია, რომ წლის ბოლოს დეკემბრის 3-ზე ლიდერები იმსჯელებენ გაფართოების პაკეტზე და ამაში იგულისხმება საქართველოს და ჩვენი კანდიდატის სტატუსის საკითხიც. ასევე ამავე პრესკონფერენციაზე კიდევ ერთხელ ითქვა, რომ არ იქნება დაჩქარებული პროცედურები, მაგალითად უკრაინისთვის, ვინაიდან უკრაინა ივნისში ითხოვს მოლაპარაკებების გახსნას. Процедурები ყველა თანაბრად უნდა გაიაროს და პროგრესის მიხედვით იქნება შემდგომი ნაბიჯები გადადგმული. Მე მინდა დავადასტურო, რომ ჩვენ შტაბის შეიძლებების ქვეშ ვართ უკრაინის მიერ მიღწეული პროგრესით, მაგრამ აგალიში, რომელსაც ევროკომისია წარადგენს, ოქტომბერში იქნება მნიშვნელოვანი ინფორმაცია და მნიშვნელოვანი დოკუმენტი და ამის შემდეგ მე შევიდან საკითხს სამიტის დღის წესრიგში, წლის ბოლოს. Წევრი ქვეყნები მიიღებენ გადაწყვეტილებებს, ისინი გადაწყვეტენ თითოეული ქვეყნის მიერ მიღწეული პროგრესის შესაბამისად, ევროკომისიის მიერ შედგენილი ანგარიშის თანახმად შემდეგ ნაბიჯებს. ძალიან კაფიო საგზაო რუკაა განსაზღვრული. ივნისში გვექნება საბჭოსთვის ზეპირი პრეზენტაცია, ასე ვუწოდოთ შუალედური ანგარიში. მნიშვნელოვანია წერილობითი ანგარიში, რომელიც იგეგმება ოქტომბერში. როგორც ცნობილია, ევროპული საბჭო დეკემბერში განიხილავს ანგარიშს, რომელიც იქნება არა მარტო უკრაინაზე, არამედ სხვა პოტენციურ კანდიდატებზე. ეს არის პროცედურა, მაგრამ როგორ წავალთ წინ, დიდწილად დამოკიდებულია ქვეყნების მიერ მიღწეულ პროგრესზე. გასულ კვირას ვიმყოფებოდი კიევში და სიღრმისეულად განვიხილე 7 რეკომენდაცია, რომელიც თან სდევს უკრაინის კანდიდატის სტატუსს. უკრაინამ პროგრესს მიაღწია, მაგრამ სამუშაო ჯერ კიდევ შესასრულებელია. ზოგიერთი პუნქტი შესრულებულია, ზოგი შესრულების პროცესშია. ეს დამოკიდებულია კანდიდატ ქვეყანაზე, თუ რამდენად სწრაფად წავლენ წინ და რამდენად კარგი იქნება ხარისხი.
Im drosodesat sakartvelo elodeba Eurokavshiris mkhridan da dadebit politikur gadatsqvetilebas kandidatis statuse am tribunis da Reykjavikis gamoqeneba imis satkmelat rom chven velodebit status da shemdgom nabits zalyan mishnelovania Tbilisis droit 16 mais samiti gaimar daiqeba zustad 8 saatze. Madloba Keti Kardavas. Რამდენიმე წუთის წინ დასრულდა უმრავლესობის ხდომა, სადაც განცხადებები კეთება პირდაპირ ეთერში ვთავთ ქართული ოცნების ოფისი. მოგესალმებით. დღეს გაიმართა უმრავლესობის ხდომა, როგორც ეს ხდება ხოლმე ყოველი სასესიო კვირის ორშაბათ დღეს. განვიხილეთ მიმდინარე პოლიტიკური საკითხები, მათ შორის მე ახლა ყურადღებას გავამახვილებ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი საკითხის შესახებ, რაზეც მივჯერებ და გარკვეული შეთავაზება გვაქვს ოპოზიციასთან. ეს არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების არჩევის საკითხი, რაც მოგეხსენებათ, რომ არის ევროპული რეკომენდაციების ერთ-ერთი პუნქტი, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ამასთან დაკავშირებით მიგვაჩნია, რომ წარმოდგენილი კანდიდატებიდან 15-მდე კანდიდატი აკმაყოფილებს როგორც კომპეტენციის, კომპეტენტურობის, ასევე კეთილს ინდიციერების კრიტერიუმებს, რაც კარგად გამოჩნდა მათ შორის მათთან გასაუბრების დროს, რომელიც გაიმართა საქართველოს პარლამენტში. თუმცა ჩვენი პოზიციით, ჩვენ არ შევზღუდავთ ჩვენი ოპოზიციის წარმომადგენლებს და თავაზობთ მათ ოპოზიციაში შემავალ თითოეულ პოლიტიკურ სუბიექტს წარმოადგინონ მცირე დასაბუთებით, მოკლე დასაბუთებით, მათვის მისაღები კანდიდატები ხვალინდელი დღის განმავლობაში. ეს ჩვენ საშუალებას მოგცემს, გაგვაცნონ ეს ინფორმაცია. ეს ჩვენ საშუალებას მოგცემს განსაზღვროთ, არის თუ არა პრაქტიკული შანსი, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით მიღწეული იქნას კონსენსუსი და თუ იქნება დადებითი შედეგი, მაშინ ჩვენ კიდევ უფრო ჩქარა ვიზრუნებთ იმასთან დაკავშირებით, რომ კენჭისყრა მოხდეს. ყველა შემთხვევაში ჩვენ ამაზე ვიზრუნებთ, თუმცა უმჯობესი და უკეთესი იქნება, რომ ჩვენი პოზიციები რაღაც ნაწილში მაინც დაემთხვეს ერთმანეთს. ამიტომ ჩვენ ხვალ უმრავლესობის გადაწყვეტილებით ველოდებით მათი მხრიდან კონკრეტულ ადამიანებთან, კონკრეტულ კანდიდატებთან დაკავშირებით პოზიციას, მოკლე დასაბუთებას, რატომ არის მათის მისაღები და რატომ დაუჭერენ კონკრეტულ ადამიანებს ხარს და დღის ბოლომდე შედეგების შესახებ, თქვათ, არის თუ არა თანხვედრა, არის თუ არა კონსენსუსის შანსი ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, საზოგადოებას დამატებით ჩავაყენებთ საქმის კურსში. მართალი ბრძანდებით, არაერთი შეთავაზება ჰქონდა ჩვენ, მათგან პასუხი კონკრეტული არ მიგვიღია და ამიტომ კონსენსუსის შანსი ბევრია, თქო, რომ გითხრათ, უნდა ვთქვა, ყული რასაც არ გავაკეთებ, მაგრამ ჩვენ მცდელობა უნდა დავაკლოთ და საბაბი არ უნდა მიწვეთ არავის, რომ ვათქმევინოთ, რომ ევრო რეკომენდაციების შესრულებაზე, შესრულებისათვის ყველაფერი არ გავაკეთეთ. მაგრამ დაველოდოთ ხვალინდელ დღეს იქნებ რომელიმე პოლიტიკური სუბიექტი მაინც, რომელთა ხმაც ძალიან მნიშვნელოვანია, გამოვიდეს მოლაპარაკებებზე, მათის სასურველი კანდიდატები წარმოადგინოს და არ გააკეთოს ისე, როგორც სახალხო დამცველის შემთხვევაში მათმა უმრავლესობამ გააკეთა. მაშინ არ იყო ეს კომპრომისისთვის მზაობა, მაშინ არ იყო კონსენსუსის მიღწევის მცდელობა, მაშინ იყო ულტიმატუმი კონკრეტულ ორ კანდიდატზე, რომ თუ მათ არ ავირჩევდით, ჩვენ ვერ ავირჩევდით სახალხო დამცველს, მაგრამ ეს მოახერხეთ. ამის მცდელობა ბუნებრივი ახლაც გვექნება, არ დაგიმალავთ ნამდვილად, მაგრამ ამ რისკიან გზაზე ეს არის ევრო რეკომენდაციებთან დაკავშირებით. ჯობია, რომ კონსენსუსამდე მივიდეთ. ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში შევეცდებით, რომ ეს რეკომენდაცია შევასრულოთ.
მსგავსი პოზიცია გახმოვანდა წინა ბრიფინგზე, როდესაც მე აქვიდე კიდე, თქვენი კოლეგა მეკითხებოდა 2019 წლის შემდეგ რატომ და მან კითხვაში არგუმენტი მოიყვანა, რომ აი მის შემდეგ იყო ომი. საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში, თქვენ მსოფლიოში ყველა მისის, რომ ამ ქვეყანაში ომი იყო 2008 წელს. Და ეს ომი არც ჩვენს მოქალაქეს და არც ჩვენს არც ერთ მეგობარს არ უნდა დაავიწყდეს. როდესაც არგუმენტი მთავარი გახლავთ ის, რომ 2019 წლის შემდეგ ომი იყო და დიახ ომია, საოკუპაციო ომი მიმდინარეობს რუსეთის მხრიდან უკრაინაში, ჩვენს მეგობარ ქვეყანაში, ეს გასაგებია. მაგრამ რატომ მოვიწყდება ყოველას ამ დროს, მათ შორის ჩვენ მეგობრებს, მათ შორის ჩვენ თანამოქალაქეებს, თქვენს კოლეგებს, რომ 2008 წელს იყო ამ ქვეყანაში ომი და ამ ომის შემდეგ ბევრი რაღაც მოხდა და 2019 წლის შემდეგ კი არ შეიცვალა სიტუაცია. მანამდე არ იყო რუსეთი ოკუპანტი? მანამდე საოკუპაციო მოქმედებას არ ახორციელებდა ამ ქვეყანაში? ეს გადავშალეთ და თეთრი ფურცლიდან ვიწყებთ ურთიერთობას მხოლოდ უკრაინის ომის გამო, თუ რას ვაკეთებთ? თუ დაგვაუწყდა, რომ ცალმხრივად იმ ადამიანებმა, რომელსაც ის თქვენი კოლეგა სამწუხაროდ ამის ქმა მიწევს, რომელსაც წარმოადგენდა, რომელ პარტიასაც წარმოადგენდა, ამათ ავიწყდებათ ყველას, რომ მათმა ბელადმა და ლიდერმა ცალმხრივად მოუხსნა სავიზო შეზღუდვები რუსებს. და ამ შემთხვევაში საუბარია იმაზე, რომ თურმე ჩვენ უნდა დაუწესოთ ჩვენს მოქალაქეებს სანქციები. ანუ ოკუპანტმა ქვეყანა მოუხსნა, რასაც ჩვენი პარტნიორები ევროპიდან, ამერიკიდან ითხოვდნენ, და თურმე ახლა ჩვენ უნდა დაუწესოთ, იმიტომ რომ ეს მათ არ გაასახონ პრორუსულად. ანუ თუ სააკაშვილი უხსნიდა სანქციებს რუსებს, ეს თურმე პროევროპული ყოფილა. და ჩვენ თუ საკუთარ მოქალაქეებს არ უწესებთ, ეს ყოფილა პრორუსული. აი ესეთი ლოგიკა აქვთ ჩვენს ოპონენტებს და ძალიან სამწუხაროა, რომ მათ შორის ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი და მეგობარი ქვეყნის წარმომადგენელსაც არ ახსენდება თავის ინტერვიუში 2008 წლის ომი და ისიც ათვლას იწყებს ამ ნეგატივისას უკრაინის ომიდან გამომდინარე მხოლოდ. პირდაპირ ჩართვა ქართული ოცნების ოფისიდან, სადაც უმრავლესობის სხდომა ცოტა ხნის წინ დასრულდა. და რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ნახავთ მორიგი ყალბი ისტორია ლევან ბერძვენიშვილისგან, ბრალდებები ივანიშვილის წინააღმდეგ და ფონდ ქართუს პასუხი. პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტი აზერბაიჯანში, ქრონიკა ბაქოდან. ევრა წოდებული ქოლდ ცენტრების სკანდალი და ვაშაძის ალტერნატიული გამოძიება, რას აანონსებს სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერი. უმუშევრობის დონე საქართველოში ისტორიულ მინიმუმზეა. სტატისტიკის ეროვნული სამსახური ახალ მონაცემებს აქვეყნებს და ამ დასკვნის საშუალებას წინა წლებთან ამ ციფრების შედარება იძლევა. მონაცემები მთელი ქვეყნის მასშტაბით მზარდია და ანალიტიკოსების მიერ ეკონომიკური ზრდის კარგ წინაპირობად განიხილება. მანჩი გაბელია დეტალებით. უმუშევრობის დონე ყველაზე მეტად შემცირებულია მცხეთა-მთიანეთის, შიდა ქართლის, ასევე რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის რეგიონებში. ეს საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის წლიური კვლევა აუწყება ამბობს, რომ უმუშევრობის დონე ქვეყანაში წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით 3.4%-ით შემცირდა და 17.3%-ი შეადგინა. დაახლოებით 40.000-ით გაიზარდა დაქირავებით დასაქმებულთა რაოდენობა, ხოლო თვითდასაქმებულთა 25.000-ით. აღნიშნული კვლევა ტარდება კვარტალში ერთხელ. შესაბამისად მოიცავს მთელ მოსახლეობას, განზოგადება ხდება მთელ მოსახლეობაზე. დაახლოებით 29.000-ით შემცირდა მოსახლეობა სამუშაო ძალის გარეთ და ისინი გადაკვალიფიცირდა შესაბამისად როგორც დაქირავებულთა, ისე თვითდასაქმებულთა რაოდენობაში. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით დასაქმების სტატისტიკა დიდწილად მშენებლობის, მრეწველობის, ვაჭრობისა და ტურიზმის სფეროებზე ნაწილდება. კვლევა ამბობს, რომ დასაქმება გაიზარდა როგორც სოფლად, ასევე ქალაქად. ფინანსთა სამინისტრო ამ მაჩვენებელზე დაყრდნობით ეკონომიკურ ზრდას ელოდება. მთლიანად დასაქმებულთა რაოდენობა გასულ წელს შეადგინა 1.93 მილიონი ადამიანი. 2022 წელს დასაქმების დონე 42.9%-ს გაუტოლდა და ესეც 2.5%-ით უფრო მაღალია წინა წელთან შედარებით. ძალიან მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ეს ტენდენცია ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ. უმუშევრობის დონე, რომელიც არის ისტორიულ მინიმუმზე, 7.6%, ფიქრობ, წლევანდელი წელი იქნება გამორჩეული ამ თვალსაზრისითაც და საქართველოს შემცირდება უმუშევრობა, გაიზრდება დასაქმება, საგარეო ვაჭრობა იქნება მაღალ დონეზე, ეკონომიკური ზრდის მაღალ ტემპებს ვამდებით.
Ყველაზე მაღალი უმუშევრობის დონე 19 წლამდე ასაკობრივ ჯგუფშია გამოვლენილი, ხოლო ყველაზე დაბალი ტრადიციულად 65 პლუს ასაკობრივ ჯგუფში. ეკონომისტები დაქირავებით დასაქმებულთა სტატისტიკის ზრდის მნიშვნელობაზე საუბრობენ. Gazdrili arist, dacă vrei să sacmi boli, adamii nu bise rău de noi, barat spirda pe miut te vsi mazerom, business sacmi anu bada zoga da, kerzo sectori vitar deba, da uprometi adamii nu bise sacmi bise sa zlebo bai zlebo, kerzo sot cuat business epsu idre sa cam dei coșe sa zlebo. Aci din gaum dinare nominal uradat, ușual samușa od zalis sot cuat rău de noi, gazdrili arist. Საპარლამენტო უმრავლესობა ამბობს, რომ უმუშევრობის დონის შემცირება სახელმწიფოს პოლიტიკის მთავარი პრიორიტეტია და ამ კუთხით საკანონმდებლო დონეზე მიმდინარე წელს მუშაობა უნდა გაგრძელდეს. Სწორმა ეკონომიკურმა პოლიტიკამ მოგცა შედეგი, სადაც ნიშნა ეკონომიკურ ზრდაქონა. ბუნებრივია ეს აისახავკო იმაში, რომ უმუშევრობის ნაწილი ისტორიულ მინიმუმზეა, ამით არ კმაყოფილდებით, მაინც მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება უმუშევრობა ჩვენს ქვეყანაში და სწორედ ამით არის განპირობებული ის, რომ მრავალი ეკონომიკური პროფილის ბიზნეს მხარდამჭერი პროგრამები დევს ბიუჯეტში, მათ შორის არის აგროკრედიტი, იაფი, მათ შორის არის აწარმოე საქართველო, რომელიც ცალკეული გრანტების კომპონენტსაც შეიცავს. Უმუშევრობა საზოგადოების ყველაზე აქტუალური და მწვავე პრობლემაა, რაზეც ყველა სოციოლოგიური გამოკითხვა მეტყველებს. სტატისტიკა შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მეთოდოლოგიით გამოითვლება და უმუშევრად 15 წლის ზემოთ პირი ითვლება, რომელიც გამოკითხვის მომენტის წინა 7 დღის განმავლობაში არ მუშაობდა არც ერთი საათით და ბოლო 4 კვირაში არც სამუშაოს ძიებაში ყოფილა. Ეკონომიკისთვის არანაკლებ მნიშვნელოვანია საგარეო სავაჭრო ბრუნვა. Ეს მაჩვენებელის გაზრდილი ამონაცემებს მეტწილად საერთაშორისო ბაზარზე ქართული ნაწარმის მიმართ მზარდი მოთხოვნა განაპირობებს. ანუ კიჩხიკვაძის სიუჟეტი. 22%-იანი ზრდის მაჩვენებლით საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვამ წლის პირველ 4 თვეში 6 მილიარდ 491 მილიონი შეადგინა. ოფიციალური მონაცემებით გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 23.3%-ით გაზრდილია ექსპორტის მონაცემებიც. Exporti 19.9% გაიზარდა აპრილში. Აპრილში ექსპორტმა თითქმის 500 მილიონი დოლარი შეადგინა და მთლიანად წლის განმავლობაში ექსპორტმა თითქმის 2 მილიარდი დოლარი შეადგინა. Ანუ ის ძლიერი დადებითი ტენდენცია, რომელიც ჩვენ გვქონდა 2022 წელს, შენარჩუნებულია მიმდინარე წელს. ქვეყნიდან გატანილი პროდუქციის ძირითადი წილი ფერად ლითონებზე, მსუბუქ ავტომობილებსა და სოფლის მეურნეობის ნაწარმზე მოდის. მონაცემებზე დაყრდნობით დადებითი მოლოდინი აქვთ მთავრობის ეკონომიკურ გუნდში. ექსპორტის მიმართულებით დაფიქსირებული ტენდენციები ერთის მხრივ ეკონომიკური ზრდის ხელშეწყობია, მეორეს მხრივ პირდაპირ არის დაკავშირებული საქართველოს მიერ სატრანზიტო ფუნქციის ეფექტიანად გამოყენებასთან. ქვეყანაში ძლიერად იზრდება საექსპორტო მიმართულება და ეს მნიშვნელოვანია ბუნებრივია ეკონომიკური განვითარებისათვის და საავადმყოფო შემოსავლების გაზრდისათვის. Საგარეო ვაჭრობის ზრდას აფასებენ საკანონმდებლო ორგანოში. დეპუტატები ექსპორტის განვითარებას სწორ ეკონომიკურ პოლიტიკას უკავშირებენ. მათი განცხადებით გაზრდილია ქართული პროდუქტის კონკურენტუნარიანობა საერთაშორისო ბაზარზე. Სწორმა ეკონომიკურმა პოლიტიკამ, რომელსაც ბატონი ღარიბაშვილის ხელისუფლება ატარებს და ბუნებრივია საკანონმდებლო პარლამენტის ხარს უჭერთ, ერთობლივად მოქცა ის, რომ მაღალი ეკონომიკური ზრდა ერთის მხრივ და ბუნებრივია საგარეო ვაჭრობის ზრდა. ეს ჯამში გვაძლევს ჯანსაღ ეკონომიკურ გარემოს, გვაძლევს მიმზიდველ საინვესტიციო გარემოს. ეს ნიშნავს იმას, რომ ქართული პროდუქცია სულ უფრო და უფრო მეტად იძენს კონკურენტუნარიანობას უცხოეთის ბაზრებზე და ეს არის მნიშვნელოვანი სტიმული და მნიშვნელოვანი იარაღი იმისა, რომ საქართველოს ეკონომიკა შეინარჩუნებს მდგრადობას. მონაცემების მიხედვით საგარეო ვაჭრობაში გაზრდილია ადგილობრივი ექსპორტის წილი. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ მთავრობის მიერ დანერგილი პროგრამები ზუსტად პასუხობს ქვეყანაში არსებულ გამოწვევებს. გაიზარდა მოთხოვნა ქართულ პროდუქციაზე ქვეყნის ფარგლებს გარეთ და ეს არა მარტო იანვარ-აპრილის, არამედ წინა წლის მთელი 2022 წლის შედეგებიდანაც გამოვლინდა, რომ უფრო მეტი ქართული წარმოების პროდუქცია იყიდებოდა საზღვარგარეთ. ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი 20%-იან დაშის არის, რომ ექსპორტია კიდე უფრო მეტად გაზრდილი ვიდრე იმპორტი, დაახლოებით 2% ნახევრი. ეს ნიშნავს, რომ სავაჭრო ბალანსი არის გაუმჯობესებული. აი სახე კიდევაც სავალუტო კურსზე როცა ლარი მყარდება, ასეთი მაჩვენებელი სწორედ სავაჭრო დეფიციტია. Მდგრადი ეკონომიკური განვითარება ახლა მმართველი გუნდის მთავარი გამოწვევაა. სამომავლოდ სახელმწიფო მცირე ბიზნესის წასახალისებლად კიდევ ბევრი პროგრამის ამოქმედებას აანონსებს.
Ქვეყნის ისტორიის შემდეგ ბიძინა ივანიშვილის ქველმოქმედების ისტორიის დამახინჯება. Კიდევ ერთი ყალბი ამბავი ლევან ბერძენიშვილისაგან ფონდ „ქართულ გამგეობის“ თავმჯდომარის პასუხს იწვევს. უანგაროდ გაღებული 3 მილიარდი და ცილის წამება ნიკოლოზ ჩხეტიანი ვრცელ წერილს აქვეყნებს, რომლის შესახებ გიორგი აბაზაძე გიამბობთ. Მან იცის, როგორ იშოვოს ფული და მან იცის, როგორ არ უნდა იყოს ეს არანაირ ზნეობასთან დაკავშირებული. ლევან ბერძენიშვილის მორიგი ცილის წამების სამიზნე ბიძინა ივანიშვილია. წლების განმავლობაში უპრეცედენტო ქველმოქმედებას ბერძენიშვილი ფულის შოვნას უწოდებს და ივანიშვილს ზნეობრივი პრინციპების უგულებელ ყოფაში სდებს ბრალს. ის აპირებდა მთელი საქართველოს, მაგალითად რაღაცა ნარკოტიკის წარმოების ქვეყნად გადაქცევას. ინაღამ კოლუმბია აშენდა საქართველოში, მართალია კლათის არ იქნებოდა კოკაინი, მაგრამ მარიხუანა ნამდვილად იქნებოდა. რამდენიმე დღის წინ გაკეთებულ ამ ცილის მწამებლურ განცხადებაში ლევან ბერძენიშვილი ფონდ „ქართულ გამგეობის“ თავმჯდომარე მამხილა. ნიკოლოზ ჩხეტიანი ვრცელ წერილში განმარტავს, რომ ბერძენიშვილი გამიზნულად ცდილობს დაამახინჯოს როგორც ქვეყნის, ესევე ქველმოქმედების ისტორია. ბერძენიშვილის განცხადებით ბიძინა ივანიშვილის პრინციპია, რომ მან იცის, როგორ იშოვოს ფული და მან იცის, როგორ არ უნდა იყოს ეს არანაირ ზნეობასთან დაკავშირებული. ამას ბერძენიშვილი ამბობს ადამიანზე, რომელმაც 3 მილიარდ დოლარზე მეტი უანგაროდ დახარჯა საქართველოში განხორციელებულ საქველმოქმედო პროექტებზე. საზოგადოებას მინდა შევახსენო, რომ ბიძინა ივანიშვილმა საკუთარი ქონება შექმნა სხვა ქვეყანაში. სამშობლოში დაბრუნების დღიდან კი მან შეგნებულად შეწყვიტა მომგებიანი ბიზნეს საქმიანობა და მას შემდეგ ის უცხო ქვეყანაში შექმნილი ქონების საქართველოს სასარგებლო განკარგვით არის დაკავებული. ამის საილუსტრაციოდ რამდენიმე თვალსაჩინო მაგალითი მინდა მოვიყვანო. ბიძინა ივანიშვილის მიერ დაფუძნებულ ბანკ „ქართულს“ არასდროს უწარმოებია აგრესიული საბანკო პოლიტიკა. ბანკის დაარსებიდან ცოტა ხანში ბიძინა ივანიშვილმა გამოისყიდა ამერიკელების მიერ დაფუძნებული და შემდეგ გაკოტრებული აბსოლუტ ბანკის პასივები, რითაც მან ქართული საბანკო სისტემა თავის დროზე გარდაუვალ კოლაფსს გადაარჩინა. ბიძინა ივანიშვილის მიმართ ბერძენიშვილის კიდევ ერთი ცილის მწამებლური განცხადება კანაფის თემას უკავშირდებოდა. ბერძენიშვილმა განაცხადა, რომ თითქოს ბიძინა ივანიშვილი საქართველოს კოლუმბიად გადაქცევას უპირებდა და მან ბიძინა ივანიშვილის მიერ ფულის შოვნისას ზნეობრივი პრინციპების უგულებელ ყოფას სწორედ ამ საკითხს დაუკავშირა. საქართველოში კანაფის წარმოების იდეა ნამდვილად ეკუთვნოდა ბატონ ბიძინას, თუმცა საუბარი იყო არა ნარკოტიკების წარმოებაზე, არამედ მხოლოდ სამედიცინო მიზნით კანაფის კულტივირებაზე, რასაც ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი ეკონომიკური მოგების მოდანა შეეძლო. ლევან ბერძენიშვილის ტყუილების მიზანი ექსპერტს ურაბ ქადაგიძის შეფასებით საზოგადოების ყურადღების მიპყრობა, რადგან მისი თქმით ბერძენიშვილს როგორც პოლიტიკოს რეიტინგი და პოპულარობა არასდროს ჰქონია. საქართველოს ისტორიასაც შეგნებულად ამახინჯებს, იცის, რომ საზოგადოების უდიდეს ნაწილს ამით შეურაცხყოფას მიაყენებს. ბიძინა ივანიშვილი და მისი ოჯახის ზოგადად ბიზნეს საქმიანობა საქართველოში შემოიფარგლება მხოლოდ და მხოლოდ მეცენატობით და ქველმოქმედებით. აქ არის საუბარი რიგი პოლიტიკანების და პერსონების მხრიდან, რომ რაიმე სკანდალური და რაიმე თითქოს და რაღაცა განსაკუთრებული თქვან გამომდინარე იქიდან, რომ საკუთარი რაღაც კომპლექსები დაიკმაყოფილონ და რაღაცნაირად ესე რაღაც პრაიმ ტაიმში იტრიალოს ამ ადამიანების განცხადებებმა. ეხა ზნეობაზე ლევან ბერძენიშვილი, ადამიანი რომლის რავის პოლიტიკური მოღვაწეობა ჩვენ რო ნახავთ, რომ მას პარაზიტობის მეტი არაფერი უკეთებია. დეპუტატებს მიაჩნიათ, რომ დეზინფორმაციული კამპანიის მიუხედავად სიმართლის გაყალბება შეუძლებელია. ბერძენიშვილი საპარლამენტო უმრავლესობისთვის რადიკალების მიხოტბე და ინტერესების დამცველია. ქართული საზოგადოება უკვე წლებია არის გარკვეულწილად ობიექტი ზიზღის პროექციისა მასზე. ანუ არის მცდელობა, რომ რაც შეიძლება მეტი ზიზღი შემოიტანონ პოლიტიკურ დებატებში, საზოგადოებრივ დებატებში, ყველაფერში, რაც შეიძლება მეტი იყოს ზიზღი და რომ აი ამ ზიზღით გავსებულმა შემდეგ ადამიანებმა რაც შეიძლება რადიკალური ნაბიჯები გადადგა. სწორედ ამ კატეგორიიდან არის ასეთი ტიპის განცხადებები. ეს ჩვეულ ამორალურ სტილში, ალბათ ყველაზე დიდ ქველმოქმედს საქართველოს ისტორიაში, ადამიანს, რომელმაც ყველაზე მეტი გაიღო როგორც პოლიტიკურად, ასევე ფინანსურად ჩვენი ქვეყნისთვის, მას რაიმე სახით ჩდილი მიაყენოს. ეს არის მის სურვილი, მაგრამ შემდგომში საპირისპირო ხდება, რადგანაც ბერძენიშვილი რას წარმოადგენს, როგორც ზღვარს ქვემოთ არის დაშვებული თავის შეფასებებში, საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის. ის შეურაცხყოფს წარსულსაც და დღევანდელობასაც. მაგრამ ფიქრობ, თავარია დრო და ისტორია, როგორ შეაფასებს შენამოქმედას და არა ენა, რომელსაც ძვალი არ აქვს და ნებისმიერი რამ შეუძლია თქვას. ბერძენიშვილის ცხოვრება არის სიტყვები,
Romulus Holt Ursens Mis, Dachirat, Morocadas Neuba Steba, Magram Bidzinevani, Shulis Hore Baris, concretului Gaketebul Sakwebi, Razis Halki Hedam. Leon Berzanishvili ცნობილია ისტორიის დამახინჯებას და გადაწერას ცდილობს. Ჯერ ერეკლე მეორეს მოღალატე უწოდა, შემდეგ კი დავით აღმაშენებლის ილია ჭავჭავაძისა და აკაკი წერეთლის უნიჭობასა და ამორალურობაზე საუბრობდა. Არ ერიდებათ სასულიერო პირების შეურაცხყოფას. Შინაგან საქმეთა სამინისტრო ლევან ბერძენიშვილის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას პასუხობს, უწყება განმარტავს, რომ პროვინციის მიზნით შეტყობინების შესული შეტყობინების საფუძველზე გამოცხადდნენ საპატრულო პოლიციის თანამშრომლები ადგილზე, სადაც მათ დახვდათ მშვიდი ვითარება, არ შეინიშნებოდა რაიმე დაპირისპირება, არც სამართალ დარღვევის ფაქტი, ისინი გაესაუბრნენ შეტყობინების ინიციატორს, რომელმაც აღნიშნა, რომ საცხოვრებელ სახლთან რამდენიმე პირბადიანი ადამიანი შენიშნა და პროვინციის მიზნით პოლიცია გამოიძახა. ბერძენიშვილი კი დღეს იუწყებოდა, რომ მის სახლთან მობილიზებულები პირბადიანი ადამიანები და ახლობით 20-მდე პირი ივარაუდა, რომ ეს იყო მის წინააღმდეგ კამპანიის ნაწილი და რომ ეს ჯგუფი მასზე ფიზიკურ ანგარიშსწორებას აპირებდა. Საარჩევნო კოდექსსა და რეგლამენტში ცვლილებები დღეს საპროცედურო და იურიდიულ საბჭოთა კომიტეტების სხდომაზე განიხილეს. Საუბარია ცესკოს თავმჯდომარის არჩევის წესზე. Პროექტით პრეზიდენტის ნაცვლად კანდიდატებს პარლამენტის თავმჯდომარე წარადგენს. Ოპოზიციას შენიშვნები აქვს, პროექტს იწუნებს პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანიც. მართველ პარტიაში კი აცხადებენ, რომ ამ ცვლილებების მიღება აუცილებელია ცესკოს სრულფასოვანი ფუნქციონირებისთვის. მეგინა არსავიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. Centralul Sarcevna Comisiei, Tamžda Maristet, Evrobis, Arcevis, Cestan, dacă au șirul lui Trulebeb, Zadres, Tavarișeni, Șnai, Hebo, Daimes, Rogorț, opoziție, sunt Hridan, sunt prezident, sunt parlamentom, Divni, sunt Hridan, Romatiș, pe Sabit, prezident, Čamošor, da, am proces, da, am bubendro, mes, are Constituția, Marto, partia și Kiac, Hade, Benrom, Arsebuli, Trulebeb, Șezebam, Zobeșia, Constituția, Standa, Sabe, Hasus, Omenimes, Rom, prezident, sunt Armumat, Genelik, Neba, Etertic, Evrim, Tchakacian, Comisia și Romeric, Parlament, sunt Tamžda Maristet, Șeik, Neba. Საქართველოს პრეზიდენტის მიერ არ მოხდა იმ კანდიდატურის წარმოდგენა საქართველოს პარლამენტისთვის, რომელიც როგორც ჩანს თქვენთვის არის ძალიან სასურველი და ძალიან კომფორტული. პრეზიდენტმა არ წარმოადგინა კონკრეტული კანდიდატურა, მიუხედავად იმისა, რომ ის იყო კვალიფიციური. Უბრალოდ არ წარმოადგინა იმის გამო, ეს იყო ხომ მისი ბრიფინგი თავის დროზე, რომ წინასწარ ვიცი, რომ ამაზე შეთანხმება არ არის. Ეს თუ სწორი დამოკიდებულება სახელმწიფო ინსტიტუტების ფუნქციონირებაზე, რომ პარტიებს უნდა მოარგო. Ჩვენ ვიხილავთ ის ცვლილებას, რომ მთლიანად პრეზიდენტის ინსტიტუტი აქედან ცესკოს შესარჩევი კონკურსის გამოცხადებინა მთლიანად მოხსნილი არის, უბრალოდ ერთი წევით არის წარმოდგენილი. Ჩვენ პრეზიდენტის ჩართულობის კუთხით ორი კონკრეტული ფაქტორი გვაქვს გამოყოფილი წარმოდგენილ კანონპროექტში. Პირველი უშუალოდ უკავშირდება და ცალსახად უზრუნველყოფს პრეზიდენტის მონაწილეობას, როდესაც მას ყავს დელეგირებული საკუთარი უფლებამოსილებებით კონკრეტული წარმომადგენელი, რომელიც იმ 9 კაცისგან შემდგარ კომისიაში მონაწილეობს, რომელმაც უნდა შეარჩიოს შესაბამისი კანდიდატი პარლამენტის თავმჯდომარესთვის წარსადგენად. Რამდენად მნიშვნელოვანია გრძელვადიანი განვითარების ხედვა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, ამაზე დღეს თავმჯდომარის მოადგილე მისაუბრა. Anun proiectis, canhilis, ferțert etapse, sarcina administrației, arată cum chartul lui Erikneba, vinaidan, esart armoadnez, mis competenția. Stumța, salsahat unda agenișnus rom, sarcina administrației, zgzelvandiani, ganvitarebis, da, sarcina administratorebis, da, muki de blobis, ferțert, velazem nișnuovani, factori, gahlaut, mati upleva musilebis, vada. Șemtrovit ararisis rom, argi sarta șorso practica, europisk, hernepsi, sarcina administratorii, upleva musilebis, vada, velazem șirat, od hutzels, handa. Ხანკი 7-9 წელს გამოიყენებს. Დღევანდელ სხდომას ესწრებოდნენ მესამე სექტორის წარმომადგენლები, მათ საშუალება ჰქონდათ დაესვათ კონკრეტული კითხვები, თუმცა იყო მცირე სიტყვიერი შელაპარაკება ანდრიო ხანაშვილსა და სამართლიანი არჩევნების წარმომადგენელს შორის. Კომიტეტის თავმჯდომარემ მესამე სექტორის წარმომადგენელს შეახსენა, რომ დღეს ის იყო არა პოლიტიკური განცხადებებისთვის, ან პოლიტიკოსების შეფასებისთვის მისული, არამედ კითხვის დასასმელად. Შემდეგ მან სამართლიანი არჩევნების წარმომადგენელს სხდომა დაატოვებინა. მემაყურებელს შევახსენებ, რომ მიმდინარე კვირას პირველი მოსმენით აღნიშნული საკითხი სესიაზე გავა. Მადლობა მეგი, ეს მეგინ არსავიძე იყო. Რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში ნახავთ ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე შვედეთის პარლამენტში მაკა ბოჭორიშვილის გამოსვლა და გზავნილები. Სააკაშვილის გარემოცვა სტრასბურგის სასამართლოს წინააღმდეგ და უცვლელი მოწოდება მმართველი გუნდისაგან. სატვორილი საკარმიდამო ნაკვეთები, დაზიანებული ინფრასტრუქტურა, სტიქია საქართველოში.
საპრეზიდენტო არჩევნები თურქეთში პირველმა ტურმა გამარჯვებული ვერ გამოავლინა. Chronica cu apărirea prietenilor. Gheorghe Bașadzem, colegul său, da, astăzi a crescut debutul call centrului scandal, ma strategia a mașinii lui Sidderis, tu ești la perigada para. Am gerat alternativul ligamului, ești de gebit imukreba. Vidre Bașadze, canum de vleps, s-a cutat migne pe zgaat, snub, s-a pozitie, s-a gamut de comisie, șeknis, kidev ert șanselis. S-a poberit de gheambapte. Ratul Hteba Iserom, ahali s-a kidheve, rigitobit, Ari suprotin, vidre, manam de inițiile bune să aibă. Şeget zloti, se ține să răgazăm. Şeget copine binat. Să se sii cu iris gistes rigitu cum a copilos a parlamentul opoziției biuros xtomaze să gămuzie pe comisii şek misa că trist prioritate adgansa zgramoi trava. Schwashem trava şe, xeli suple bis oponente bi ejo bendram partea să cartolostuș inițiativa şe sad zloa mim dinare cu irasit gan xilvis gareşe darces. Şoin, xual gawas ajorovet, sulia daxal pakteps. Egrat odebuli call centre bisakmit განსაკუთრები ჩეშფოთებული Gheorghe Bașadze მუქარებს აგრძელებს. Ოპოზიციონერი დეპუტატი ხვალინდელ პლენარულ სხდომაზე სკანდალურ განცხადებას აანონსებს. Მართველ პარტიას ვაშაძის მუქარის სერიოზულად მიღება უჭირს. Კონკრეტულ სახელებს და გვარებს ადამიანების თუ ვინ დგას რეალურად, ვინმე მიხეილ არახამიას უკან, თუ ვინ დაგეგმა ეს სპეცოპერაცია ჩვენს წინააღმდეგ, ამას ყველაფერს ხვალინდელ სესიაზე თვითონ ვაშაძეს არ აქვს განცდა, რომ მისი მუქარა სერიოზულად აღქმადი შეიძლება იყოს. Მე მგონია უბრალოდ ახლა რასაც ცდილობს, ეს არის რომ რაღაცნაირად თავის მართლების სტრატეგიას მხარი დაუჭიროს. Საგამოძიებო კომისიების ინიციატივით მოხიბლული ოპოზიცია ისევ ამტკიცებს, რომ თუ ეგრეთ წოდებული call centre-ის საქმეზე პარლამენტში გამოძიება არ დაიწყება, ეს დასტური იქნება, რომ სანქცირებული მოსამართლეების შემდეგ ქართული ოცნება ბრალდებულ და ქვეყნიდან გაქცეულ თავდაცვის ყოფილ მინისტრს მფარველობს. ვიცით, ქართული ოცნების დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ მათთვის მთავარი ამოცანა დღეს ხელისუფლების შენარჩუნებისათვის ბრძოლაა და call centre-ის მფარველობა მათი ამ დანაშაულებრივი მიზნის ერთ-ერთი საშუალება. Მე ვფიქრობ, რომ ეს უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც კეზერაშვილს გადაეფარა ზედ ხელისუფლება და იდიოტი უნდა ვიყო, რომ ჩათვალო, რომ ეს უანგაროდ ხდება. Ქართული ოცნება პოზიციას არ იცვლის მართულ პარტიაში. სჯერათ, რომ ოპონენტებს საგამოძიებო კომისიის შექმნა დავით კეზერაშვილისა და ეგრეთ წოდებული call centre-ის საქმის სხვა სავარაუდო ქართველი ფიგურანტებისთვის უნდათ, რათა მათ საქმის მასალებზე წვდომა წინსწრება ჰქონდეთ. Თავარი მიზანი ეს არის, რომ შექმნან პოლიტიკური სკანდალები არა შედეგით, ამეთ თავად პროცესით. Და როდის ეს ყველაფერი მაშინ, როდესაც საკითხი ეხება ევროკავშირთან შემდგომი ინტეგრაციის ნაბიჯებს, საკითხი ეხება იმას, რომ დაკავებული ვიყოთ 12 რეკომენდაციის შესრულებით. Ეს ინიციატივა ემსახურება ერთადერთს, რომ მათ ყურადღება გადაიტანონ იმ ძიმე კრიზისიდან, რომელიც აქვს რადიკალურ ოპოზიციას თავის ბანაკში, სხვა საკითხებზე და ეს გააკეთონ სახელმწიფო ინსტიტუტების, სახელმწიფო ინტერესების დაზიანების ხარჯზე. Ეგრეთ წოდებული call centre-ის საქმეზე საგამოძიებო კომისიის ინიციატივა გიორგი გახარიას პარტიას ეკუთვნის. Ეს იმ პირობებში, როცა BBC-მ ევროპელი პენსიონერების ძარცვაში დავით კეზერაშვილი ამხილა და როცა აღმაშენებლის 75 ნომერში ჩატარებული სპეცოპერაციის შემდეგ გიორგი ვაშაძისა და დავით არახამიას ძმების სახელები გაშხერდა. Parlamentul თავმჯდომარე ოფიციალური ვიზიტით ბაქოშია. Შალვა პაპუაშვილი აზერბაიჯანის პრეზიდენტს, ასევე პრემიერ-მინისტრს უკვე შეხვდა. Დაგეგმილია მილი მეჯლისის თავმჯდომარესთან შეხვედრას. Ასევე ქართული დელეგაცია აზერბაიჯანის საკანონმდებლო ორგანოში სესიას დაესწრება, რომელიც ჰეიდარ ალიევის 100 წლის იუბილეს მიეწოდება. Თამარ შარიკაძე გვერდება ბაქოდან. Ორ ქვეყანას შორის მეგობრული და სტრატეგიული ურთიერთობა, ეს ის საკითხებია, რომელზეც დღეს შალვა პაპუაშვილმა აზერბაიჯანის პირველ პირებთან ისაუბრა. დღეს პარლამენტის თავმჯდომარეს ოფიციალური შეხვედრა ჰქონდა აზერბაიჯანის პირველ პირებთან. დღეს მან შეხვედრა გაამართა აზერბაიჯანის პრეზიდენტთან ილჰამ ალიევთან და მან კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადა პრეზიდენტს იმ ერთგული მხარდაჭერისთვის, რომელიც ის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერის მიმართულებით ავლენს. დღეს შალვა პაპუაშვილმა ოფიციალური შეხვედრა გაამართა აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრთან. Როგორც შალვა
Ghaguashulma mediaz ganumarta am shekhvedraze kidev ertkhel gamakhulda quratqeba sakartvelosa da Azerbaijanis rolze regionshi rogorc gamtari habi Evropasa da aghmosavlet shoris dges shalo Papuashulma tva isits rom shekhvedris farglebshi mat isaobres or kveqanas shoris strategiul ekonomikur savaqro urtiertobebze da rogorc shalo Papuashulma tva isini dartsmunebulebi arian rom es kavshirebi kidev upro gaghrmavteba Conda Hazgas Mitsaubari, im strategiul partenerilor bazelor meu, ce nu cloc în așorii saris, da im cansa cu trebuie groză, om să ce nu cloc nevina, triana de regiuni, poloperioci, asuleps, im istusom, da ca și rost, sertmanet, Europa, da Azia, is sa tranzito derepani, șua derepani, domnule, ce nu cloc în așorii gadi, saris, eteti, criticul imi șunul lobis, cone, Damakav și debeli țarului, Europei sau Aziastan, imistui sunt alternativele energoresurse, țarul condes Europas, dar condes a mai dus poraze, strapida, usaptho, logisticuri, avșiri, Aziastan. Zalien Tbili, da, Mlișalovani, șehu Trebiiko, da, matki de vertical, da, guida stures, ismegobrodam, harda cera romelis, tradițiul, ciuenskoa kneps, a kavshireb. Tratkma unda sakartvelos da Azerbaijanis urtiertoba, ciueni mtkitse megobroba, ari zalien mnishnolovani regionshi, usaptkhovebis, ekonomikuri ganvitarebis, da ciueni kveqnebis khualindeli dghistvis, ciueni momentulistvis, amitom ciuen qvela doneze, matchori saparlamento doneze ganvagzobt mchidro tanamshromobas Azerbaijantan da amistvis gamoviqenep qvela platformas. Საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ოფიციალურ შეხვედრებს უკვე ხვალ დილიდან განაახლებს. Როგორც ცნობილია, შალო პაპუაშვილი მილი მეჯლისში არის მიწვეული. Ის დაესწრება სპეციალურად გამართულ სესიას, რომელიც ჰეიდარ ალიევის 100 წლის იუბილეს ეძღვნება და მას ოფიციალური შეხვედრა ექნება მის კოლეგასთან, მილი მეჯლისის თავმჯდომარესთან. ასევე ცნობილია ისიც, რომ მილი მეჯლისში გამართულ სესიაზე შალო პაპუაშვილის სიტყვით გამოვა. Magabochorișul este o funcție a Eurointegrației, comitetul este așa, domnule, și odată parlamentul este tot gamovit, dar mai în progres, de aici, ura, romosat, euro, recomandație, bișesul, lobby, proces și Sakartvelo mi-acția, ca imarta debate, bici, ca membra declarației, și mușa, baromelic, Sakartvelo stuis, candidatii, cu etni status, este miniceva, spaș da ucer, sa na berzenișul lui Guerteba, și odată. Ჩვედეთის პარლამენტში ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარემ კოლეგებს დღეს სიტყვით ორჯერ მიმართა მაკაბოჭორიშვილმა რუსეთის აგრესიასა და იმ პროგრესზე ისაუბრა, რომელიც ქვეყანამ 12 რეკომენდაციის შესრულებისას მიაღწია. მაკაბოჭორიშვილმა ასევე ხაზი გაუსვა ევროპის ერთიანი ბაზრის გაფართოებასა და მის შესაძლებლობაზე. რაც შეეხება ევროკავშირის წევრი ქვეყნების წარმომადგენლების განცხადებებს, რამდენიმე მათგანმა დღეს სიტყვით გამოსვლის დროს თქვა, რომ ისინი საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას მხარს ღიად უჭერენ. Ჩვენი მთავარი პრიორიტეტი არის, რომ ევროკავშირში გაწევრიანების საკითხზე საქართველოს შესახებ იყოს მსჯელობა ევროკავშირში და რა თქმა უნდა ეს შესაძლებლობა გამოვიყენეთ იმისთვის, რომ ინფორმაცია მიგვეწოდებინათ 12 რეკომენდაციის შესრულების საკითხზე ევროკავშირის წევრი ქვეყნებისთვის და ასევე ჩვენი ხედვები გაგვეჟღერებინა თუ როგორ ხედავთ ევროკავშირში ინტეგრაციას, განსაკუთრებით როდესაც საკითხი ეხება ევროკავშირის ერთიან ბაზარზე ინტეგრაციის შესაძლებლობებს ჩვენი მოქალაქეებისთვის, ჩვენი სტუდენტებისთვის, ასევე ჩვენი ბანკებისთვის, ფინანსური სექტორისთვის და ეკონომიკური შესაძლებლობების სრულად გამოყენებას, რასაც ჩვენ გვაძლევს ევროკავშირთან ინტეგრაციის საკითხებში, თუნდაც ასოცირების შეთანხმება. გავაჟღერეთ საქართველოს პოზიციები და საქართველოს სურვილი, რომ იყოს ერთიანი ევროკავშირის ბაზრის წევრი. Plenarული სესია კოსაკის სტოკჰოლმში ორი დღის განმავლობაში გაგრძელდება. Აქ მონაწილეობას იღებენ ევროკავშირის წევრი ქვეყნების ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის წარმომადგენლები. საქართველოს დელეგაცია სესიაზე თავმჯდომარე ქვეყნის მოწვევით იმყოფება. Საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ისრაელის ეროვნული პოლიციის დელეგაცია ეწვია კომისარ იაკოვ შაბთაის ხელმძღვანელობით სტუმრებს ვახტანგ გომელაურმა უმასპინძლა შეხვედრა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი წესრებოდა. მინისტრის თქმით, სტრატეგიულ პარტნიორთან სამართალდაცვით სფეროში თანამშრომლობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. უახლოეს მომავალში კი ისრაელში საქართველოს პოლიციის ატაშეს წარგზავნიან. დელეგაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაყოფებსაც ეწვევა მათი მუშაობის სპეციფიკის გასაცნობად.
Stichia Sakartveloshi uhin Alekhis gamo kalapotidan dinareebi riondeli akhve gadmovida sopel Zhonetshi, Dzeverasa da Shertulshi satskhorebeli sakhlebi ezoebi da sakarmidan monakvetebi daitpora. Problemebi sheikna Kutaisi Alpana Mamisonis saautomobilo gzis monakvetzets. Aundakna namgadirvebulebma. Sularien tsqali. Ordghiani gadaughebeli tsvimis shedegat kalapotidan gadmosulma mdinare rionma Imeretis sopel Zhonetshi satskhorebeli sakhlebi ezoebi da sakarmidan monakvetebi datbora. Adidebuli mdinare gzis saval natilzets gadmovida. Daitbora Kutaisi Alpana Mamisonis ughelteqilis 18 kilometri. Amave gzis 23 kilometrze ki mitsis massa chamoishala. Adgilze droebit akrdzalulia qvela sakhis transportis mozdraoba. Mimdinareobs gzis gatsmentiti samushaoebi. Khana or ojakhshi iqo tsqali mardo shesob. Ojaham diari dazarelebuli, evakuerebulia 7 ojahi, sruli datvirtvit ari chartuli municipaluri samsakhurebi, aseve tsqnebulis administratsia. Ukhvinalekis mosulis shedegat adidebulma liakhma problemebi shekhna kartlshits. Kerzot Goris municipalitetis soplebshi, Dzeverasa da Shertulashi. Liakhvis kalapotidan gadmosulis shedegat ramdenime mitsis nakveti da satskhorobeli sakhlebis ezoebi daitbora. Dinaris kalapotze shesabamisi teknikis meshveobit chatarda gatsmenditi da gamagrebiti samushaoebi. Tebi gametsvimda, adit da patara liakhvi, romelits pirdapir saschiroebas ukhmnis ჩვენ სოფელს. Დიდი წყალი რომ მოდიოდა მთელ ნაკვეთებზე, ეგრე მიდიოდა, იტყოდი ლიახვის სოფელში მოდის. ოპერატორებს მოხდა ყველა საჭირო ღონისძიების გატარება. Პროცესში დაუყოვნებლივ ჩაერთო გორის მუნიციპალიტეტი და სხვა უწყების შესაბამის სამსახურები, კერძოდ საქართველოს მეორაციის სამსახური და საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური. Ბუშინ საღამოს 8 საათისთვის უკვე ყველა პრობლემა იყო აღმოფხვრული. Garamos eroavnuli saagentos prognozit tsivi hairis massebis shemodineba, ramats dasavlet sakartveloshi ukhvi nalekhi gamoitsvia, dgheidan shetsqdeba da gamoidarebs. Nalekhebi qolgan shetsqdeba, gamoidarebs da karits chadgeba. Khvalidan shedarebit gamoidarebs. Da, დასავლეთ საქართველოში შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოსალოდნელია უმეტესად უნალექო ამინდი. Garamos eroavnuli saagentos მოკლევადიანი პროგნოზით დასავლეთ საქართველოში უნალექო ამინდები 19 მაისამდე შენარჩუნდება. Oțelani martelobis shemdeg Recep Tayyip Erdoğan-i imedobnebs rom khelisuflobashi kidev 5 tsilit darcheba, tumtsa amistvis brzolamas meore tulshi moutsavs. Sarchevno qutebis 99%-ze meti datvlilia, magram tsinasdari shedegebit saciro khmebi gamarjobisatvis ert-ertma kandidatma ver moakrova. Turkacii am omrčevăl ta activobam 88% gada acarba, tumca sa prezidentul arčevnebis cinezar ma shedegeb ma gamarjobuli verga muavlina. Turk am omrčevăl ta nahevars Recep Tayyip Erdoganis martolobis gagrzelebe surs, nahevarski opozicii lideris Kemal Kilic Daroglus khelisuplebashi mosva. Amjamideli oficialuri shedegebit Recep Tayyip Erdoğan mahmebis 99-teli 91 miasedi procenti daagrova. Kemal Kilic Daroglu-ki 94-teli 98 miasedi procenti. Tsqadia rom vertsertma kandidatma ver moipova gamarjobistvis saciro khmebis raodenoba. Shesabamisat chvenma komisiam gadaqvita rom 28 mais chatardes archevnebis meore turi. Meore turistvis mzadqopnas gamotkvams opozitsiis kandidati Kemal Kilic Daroglu, romelis gamarjvebis shemtkhovashi turk khalks demokratiis ganvitarebatsa da NATO-s mokavchireebtan urtiertobebis gaumjobesebas pirdeba. Tu ești meure turisurs, mașin ce în mas mi-e salmebit, ce ni halhi dar zume buliunda i hosrom auțile bladgavi marjubt, dam kohane și democratia smovitant. Sa prezidentu arčevnebis paralelurat chatarebul sa parlamentu arčevnebši martvel alians khmata 49%-ze meti ergo opozitsiur erovnul alians ki 35%-i. Martveli partiis liderobis fonze Recep Tayyip Erdoğan-i sakutar gamarjvebashit darzmunebulia. Ჩვენ ალიანსმა საკანონმდებლო ორგანოს არჩევნებში უმრავლესობა მოიპოვა, ამიტომ ეჭვი არ გვეპარება, რომ ხალხმა, რომელმაც ჩვენ ალიანს მისცა საპარლამენტო უმრავლესობა, საპრეზიდენტო არჩევნებში ძნდობისა და სტაბილურობის მომხრე იქნება.
Turcăci chatare bular ce unepse autoacuri de bude sădăm curva blomisii smirch mismitemis procesic argat organize bulat de sărto jamși dade bite ce pasta tumța gamulinda procedurul i harveze bite. Eutos dăm curva blom masar ce unu administrații smușa oba efect iana ce pasez tumța xazi gausus rom șei nici ne bude gam curva lobise da comunicații znagle boba. Turcăci sa prezidentul da sa parlamentul arce unepis sa boloșe de gebi schramet mai sunda gamu cuacandes sa prezidentul arce unepis meoretoriki otstarva mai scai marteba. Urșeavati imedze tradițiulat mega show uzgia, ma curebă zdres, hola ze sa idumno sa ga muzebo musicalul show Vin Vinari Selis, mesame epizoci, ajgupis darcenil hut personaj. Muradat, Lurj Melias, Utskoplanetel, Schmel Cipelsa da astronaut sui hilaut. Ce ca să ne trom proiecte cu urma munațelem datoa, pirul epizoci show sm tvare, anu, regisorii autovarci mașului gamoetișa, gasul turșiki, mirabi, robot mamoi xnada, iz designeri autandil scuitenidze amoșta. Argamotot, stres, sustatot, staur saadze, proiectis Vin Vinariski de verti sa intereso epizodi gelit. Prins, poate să iau, lezgați, nu uitați, imediat, ce zice, ce e, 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 ce